გამარჯობა მეგობრებო. როგორც შეგპირდით, ბრუნდები ორხევიდან ნერგებზე ვიყავი. გავიცანი მირიანი, ნახე მის ენერგები, შევიძინე 13 წალი. რა ვიცი, ესე გამოვიდა რა, რომ დავალაგეთ. სპეციალურად არ გვიქნია, მეც ფიზიკურად გამიჭირდება ორმოების ამოღება ამ სიცივეში და მე ვიღებ ხოლმე იმდენს, რასაც ერთ დღეს დავრგავ, მეც არ ვიღებ ხოლმე. ძალიან ხარისხიანი ენერგები აქვს. ხარობს თითქმის ყველაფერზე, ყველაფერს ამკლავს წარეზე. ვისმა არ იცის, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, კარგი ხარისხიანი, სწორად დანამყენებული, სწორად ამოღებული ენერგები აქვს და სწორად ინახავს ამოღებიდან მყიდველამდე, რასაც აუცილებლად კიდე დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ყველა ენერგი იგროვებს ნახშირწყლებს, შაქარს, ღეროში და ის თუ დახარჯა ნერგმა ღერო მანამდე სანამ მიწაში ჩაირგვება, მე ძალიან უჭირს ხოლმე, რა თქმა უნდა, გახარება. ერთი სიტყვით მე რეკომენდაციას ვაძლევ მირიანს. რა თქმა უნდა, ეხლა რა გაიზრდება იმ ხისგან, მე ზეპირად არ ვიცი, მაგრამ მერწმუნეთ ადამიანი, რომელიც მამამისი მოყოლებული ენერგიები არიან, 60 წელი აწარმოებენ ენერგებს და აქვს ენერგემეურნეობა, ხო? ცუც არ გააკეთებს თავისი თავისთვის. და რატო უნდა იწვალო და იშრომო ტყუილად ცუდი რაღაცის დანამყენებისთვის, ხო? ასე რომ მაგაში მე ჭი არ შემაქვს. და ფიზიკურად თვალიერად, რასაც რაც ვნახე, მე ენერგები მომეწონა და შევიცინე. სხვანაირად ახლა არ შევიცინდი. ასე რომ მე რეკომენდაციას ვაძლევ. ეს არის ორხევში. ორხევის ხიდზე, როგორც ახვალთ და გადახვალთ ორხევისკენ, პირველივე ჩასახვევი არის მარცხნივ. ეს არის დავით კაკაბაძის ქუჩა 20 ნომერი, თუ არ ვწდები, ხო? დავით კაკაბაძის 20 ნომერია. მე მირიანის ნომერს დავწერ, მე იცი თქვენ რომ არავის გამო, არავის არანაირი ფინანსების გამო მე არ გავარეკლამებ, თქვენ გაინტერესებდათ, მე ვნახე და გიზიარებთ უბრალოდ, იმიტომ რომ ნამდვილად კარგი ენერგებია. ნომერს დავდებ დავით მირიანისას და თქვენ უკვე პირადად დაურეკეთ ხოლმე, იმიტომ რომ არის ენერგები მალე ელევა, მე თვითონაც ველოდებოდი და უნდა შეათანხმოთ, რომ როდის ჩამოვაქვს ახალი პარტია და როდის ექნება ხოლმე ადგილზე ენერგები. აბა, წარმატებებს გისურვებთ, უყურეთ გაგრძელებას, იქ ადგილზე პატარა ვიდეო გადავიღე და თქვენ თვითონაც ნახავთ თქვენი თვალით როგორი ენერგებია. აბა, გამარჯობა მეგობრებო, დაგპირდით ვიდეოს და უცებ ჩაგიწერთ. ვარ მირიანთან ორხევში, რომელსაც აქვს კახეთში საენერგიო მეურნეობა და ჩამოვაქვს და აქ ყიდის. ეხლა დაახლოებით 20 ენერგია ამოვიღეთ, შევფუთეთ. გადასარევი ენერგები არის რა, აი რა გითხრათ, ფესვების სისტემიდან დაწყებული ეტყობა, რომ ამონათხრელი არის გუშინ, სავარაუდოდ. და არა, გუშინ წინ ამოთხარეს, გუშინ ჩამოვიდა, უკვე გუშინ დაიწყო რეალიზაცია რა. აი ასე აქვს კარგად ფესვები მიწაში ტენიან ადგილას და არის, რა ვიცი, აი იდეალურები ფაქტიურად რა. გინდათ ერთწლიანები, გინდათ ორწლიანები. არჩევანი ახლა რო გითხრათ, რომ რაღაც ძალიან დიდია, მოგატყილებთ. მაგრამ ну პირველი ეტაპისთვის გეყოფათ. მე შეიძლება ახლა იქ აქვს რამე და იქედან მოგაწვდით კახეთიდან კიდე ჩამოიტანს. ესე იგი ორხევის ხიდს რო გადმოივლით, ხელმარცხნივ არის პირველი ჩასახვევი, არის დავით კაკაბაძის ქუჩა. დავით კაკაბაძის 20 ნომერში არის. ნომერსაც მე მიუთითებ იქ პოსტში. მე მაყოფილი ვარ და ავიღებ აქედან ენერგიებს. თქვენ როგორც გნებავთ. აბა, ბევრს გაეხაროს, ვინც იყიდით ყველას, ყველასას. აი კიდევ ერთხელ, აქეთაც არის კიდე, სულ დამავიწყდა. ო, აქეთ კივი, კივი მინდა. და საკმაოდ ბევრი ხეივნისთვის. კიდევ აქვს რაღაც სადღაც. აბა, კარგად. ვაკითხეთ მირიანს, ადარჩებით უკმაყოფილება.